ამერიკის შეერთებული შტატების სენატორები მკაცრად აკრიტიკებენ ივანიშვილის კონტროლირებული სამსახურის რეპრესიულ მეთოდებს. ამერიკელი კანონმდებლები ეხმაურებიან ანტიკორუფციული ბიუროს ზეწოლის ბერკეტად გამოყენების ფაქტს. ლაპარაკია პრემიერს დაქვემდებარებული სტრუქტურის მიერ არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ წამოწყებულ კამპანიაზე. სამოქალაქო სექტორი ჯერ პოლიტიკური მიზნების მქონე სუბიექტად გამოაცხადეს, ახლა ფინანსურ ანგარიშებს თხოვენ. საერთაშორისო და შიდა გამოხმაურებებზე უფრო მეტ ნიკას აჯაია გვეტყვის. ავტოკრატიული მთავრობა ბოროტად იყენებს კანონებს დამოუკიდებელი ხმების ჩასახშობად, ეს არის აღნიშნული წერილში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა და რომელსაც ხელს გავლენიანი სენატორები აწერენ. ამ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ისინი შეშფოთებულნი არიან ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის მიერ გუშინ გაკეთებული განცხადებით და მიანიშნებენ, რომ ეს არის სადამშელო ოპერაცია, კერძოდ ეგა გიგაურის მიმართ, რომელმაც 11 სექტემბერს გაეროს საგარეო კომიტეტზე გააკეთა ხსენება და მიაწოდა პარტნიორებს ინფორმაცია ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. მათ შორის ბუნებრივია თავარი თემა იყო, თუ რა პირობებში უწევთ მუშაობა და რა პრობლემები ექნებათ საქართველოში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქართველოს პარლამენტმა საზოგადოების დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად რუსული კანონი მაინც დააკანონა. ჩვენ შეშფოთებულები ვართ საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებით, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და აირჩია ევროპას მიენიჭოს საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციების სტატუსი. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად ამზადებენ სადამკვირვებლო მისიებს საქართველოს მოახლოებული არჩევნებისთვის, მაგრამ არ არიან მონაწილეები საარჩევნო ბრძოლის. ისინი მხარს უჭერენ დემოკრატიას, მიუხედავად იმისა, თუ ვის აძლევს ხმას ხალხი. არაკეთილ სინდისიერია, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დირექტორი ეკა გიგაური ისჯება მისი ბოლო განცხადებების გამო, რომელიც 12 სექტემბერს სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მოსმენაზე გააკეთა. თემაზე არასამთავრობო ორგანიზაციების საწინააღმდეგო კანონები და დემოკრატიული რეპრესიების სხვა ინსტრუმენტები. მის შესახებ გუშინდელი განცხადება ადასტურებს, რომ ავტოკრატიული მთავრობები ბოროტად იყენებენ კანონებს დამოუკიდებელი ხმების დასასჯელად. ის რომ ხელისუფლება ცდილობს პრობლემები შეუქმნას ორგანიზაციებს, რომლებსაც გაცხადებული აქვთ, რომ დააკვირდებიან 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს, ამას თავად მესამე სექტორშიც საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ გუშინ გაკეთებული განცხადებები რაჟდენ კუპრაშვილის არ შეესაბამება სიმართლეს. კერძოდ, დღეს განცხადებები და მედიასთან გააკეთეს იმ ადამიანებმა, რომლებსაც რაჟდენ კუპრაშვილი ჯერ კიდევ გუშინ სთხოვდა შესაბამის ფინანსურ დოკუმენტაციას. თუმცა დღეს გაირკვა, რომ ეს დოკუმენტაცია რეალურად ანტიკორუფციული ბიუროს ხელშია. ერთის მხრივ დამატებითი დოკუმენტაცია მათ ჯერ კიდევ ბრიფინგამდე მიაწოდეს სამსახურს, ხოლო მეორეს მხრივ ამის უზრუნველყოფა გააკეთა სასამართლომ, რომელმაც საერთოდ მხარებს არც კი შეატყობინა, რომ პროცესები მიმდინარეობდა. მესამე სექტორის წარმომადგენლები დარწმუნებულნი არიან იმაში, რომ ხელისუფლება კიდევ უფრო გააზრდის წნეხს იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც ხელისუფლება სწორედ ანტიდასავლური რიტორიკისა და მიდგომების გამო აკრიტიკებს. საქართველოს ხელისუფლებას ჯის ილია ჭავჭავაძეს, იაკობ გოგებაშვილს, ნიკო ნიკოლაძეს. ცნობილი ქართველი საზოგადო მოღვაწეების გამოსახულებიანი ბუკლეტების დარიგებისა და ქვეყნის ევროპასთან ურთიერთობის უპირატესობის თემაზე გაკეთებული განცხადებების გამო მიიჩნია რაჟდენ კუპრაშვილმა ხათუნა ლაგაზიძე პოლიტიკურ სუბიექტად. ორგანიზაცია აირჩია ევროპის დირექტორი ამბობს, რომ მოსახლეობა შეხვედრებზე ახსენებდა, თუ რატომ არის რუსეთი საქართველოს საუკუნოვანი მტერი და რატომ ცდილობდნენ ჯერ კიდევ გასული საუკუნის დასაწყისში წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრები ქვეყნის ევროპულ ოჯახში გაწევრიანებას. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც საჯაროდ გამოხატავს თავის აზრს, შეიძლება გახდეს სახელმწიფო ტერორის სუბიექტი. Ну, ამისათვის სულ რაღაც 27 დღე აქვს ხელისუფლებას დარჩენილი, მაგრამ იმიტომ რომ ეს ვადა არ გახანგრძლივდეს, ყველანი უნდა წავიდეთ არჩევნებზე. ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილება ღიმილის მომგვრელია ამავე ორგანიზაციის კიდევ ერთი წევრისთვის, რომელიც ასევე პოლიტიკურ სუბიექტადაა მიჩნეული. ირკვევა ისიც, რომ რაჟდენ კუპრაშვილს, ლელა ჯეჯელავას და მოძრაობის სხვა წევრების ფინანსურ დოკუმენტაციას ეწვდომა 17 სექტემბრიდან ჰქონდა და გუშინ მედიას არასწორი ინფორმაცია მიაწოდა. 6 სექტემბრის მერე მე ვიცი, რომ ვარ პოლიტიკური პარტია ფეხზე მოსიარულე პირდაპირ, ხო? ერთი როგორც ფიზიკური პირი და მეორე ვარ პოლიტიკური პარტია აირჩია ევროპის წევრი. ანუ ერთდროულად მე წარმოვადგენ ორ პარტიას. ასეთია ქართული ოცნების და რაჟდენ კუპრაშვილის არითმეტიკა, რომ 1+2 კი არ უდრის 2, არამედ 1 უდრის 2.
როგორც ჩანს, პირველმა და შემდგომ მეორე ინსტანციის სასამართლო ბიუროს მოთხოვნა დააკმაყოფილა. დაჩქარებულ ზეპირ განხილვაზე გამორჩათ ორგანიზაციის წევრების მხარეთ გამოცხადება. პროცესზე არც მათი პოზიცია მოუსმენიათ და არც ბანკებს განუმარტეს, რომ პერსონალური მონაცემები ფიზიკური პირების თანხმობის გარეშე ამოიღეს, რამაც ბანკები ავტომატურად კანონდამღვევებად აქცია. ჩვენ გავიგეთ ამ ყველაფრის შესახებ, გავასაჩივრეთ ეს გადაწყვეტილება და მიუხედავად იმისა, რომ სააპელაციო სასამართლო განიხილავდა ამას, ბანკები მაინც აიძულეს, რომ გაეცათ ეს ინფორმაცია. ეს კიდევ მეორე დარღვევა, იმიტომ რომ სანამ სააპელაციო სასამართლო განიხილავდა ამ საკითხს, ბანკებს ეს ინფორმაცია არ უნდა გაეცათ. საინტერესოა სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც. მოქმედი კანონმდებლობით პირი პოლიტიკურ და საარჩევნო სუბიექტად ითვლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამას თავად განაცხადებს. სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციული პალატის მოსამართლე გოჩა დიდავამ კი განმარტა, რომ ამ ჩანაწერის მიუხედავად შესაძლოა კანონმდებელი სხვა რამეს გულისხმობდა. სასამართლომ უნდა იხემძღვანელოს კანონმდებლობის განზრახვით, როგორც ნორმის განმარტების საშუალებით. კანონის განმარტება ემყარება გარკვეულ პრინციპებს, ობიექტურობის პრინციპს. რაც გულისხმობს, რომ განმარტება უნდა ეფუძნებოდეს კანონის ტექსტს და გამოხატავდეს კანონმდებლის ნებას, ერთიანობის პრინციპს, ყოველი ნორმა წაკითხული უნდა იქნეს არა ამოგლეჯელად, არამედ სისტემურად, კანონის ტექსტის ლოგიკურ ჭრილში. გენეტიკური განმარტების პრინციპს, გათვალისწინებული უნდა იქნეს კანონმდებლობის მიზანი და განზრახულობა. მართველი პარტიის ბრალდებების ფონზე დაწყებული მონიტორინგის ანტიკორუფციული ბიუროს და სასამართლოს ერთობლივი გადაწყვეტილებები ოპოზიციას აფიქრებინეს, რომ რაჟდენ კუპრაშვილი არა კანონს, არამედ ქართულ ოცნებას ემსახურება. მით უმეტეს, რომ კუპრაშვილის უწყებას ამ დრომდე არ დაუსრულებია მოკვლევა იმ სავარაუდო კორუფციულ სქემებზე, რომელიც ხელისუფლების პირებს უკავშირდება. მათ შორისაც პარტიულ ღონისძიებებზე ადმინისტრაციული რესურსისა თუ სახელმწიფო ბიუჯეტის სავარაუდო გამოყენების ფაქტებზე. სამარცხვინოა, რომ ევროპული კამპანია არის რეპრესიების ფოკუსის ქვეშ ქართული ეროვნების მხრიდან, სამარცხვინოა, მაგრამ მოსალოდნელი. ასევე სულია დარწმუნებული ვარ, რომ ეს ანგარიში იქნება წარდგენილი და არაფერი დასამალი არც ხათუნალაგაზიძეს, არც ეკაგი გაოს არ აქვს. ისინი წარმოადგენენ ქართული ეროვნების ამ ანტიქართული მაფიოზური დაჯგუფების საცეცებს და ბუნებრივია მათ მიერ გადადგმული ნაბიჯები არანაირად არ თანხდება ქართველი ხალხის ინტერესებში. ჩვენ კარგად დავინახეთ, რომ ანტიკორუფციული ბიურო ამ ფორმით პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარების ქვეშ არის პოლიტიკური ანგარიშწორების ინსტრუმენტი. ეს არის მათ შორის რუსული კანონის გატარების და მისი სულისკვეთების გატარების ინსტრუმენტი. რაჟდენ კუპრაშვილის სამსახურის დასკვნას არ იცნობენ, თუმცა ენდობიან ქართულ ოცნებაში. უცვლელია რიტორიკა. მათთვის ყველა მტერი და გარე ძალის მიერ არის მართული, ვინც ხელისუფლებას დასალური კურსიდან გადახვევაში ამხელს. პრეზიდენტი ეს ამბავა. აი თვითონ გადაწყვეტის დასაბუთება უნდა წავიკითხო რა და მე უფრო თავისუფლად შემეძლება განმარტო როგორც იურისტმა რა მტკიცებულებები არსებობს, მაგრამ პოლიტიკურად რომ ეს ასეა ფაქტია. რა თქმა უნდა ისინი არანაირი არასამთავრობო ორგანიზაციები არ არიან, პოლიტიკურად მოტივირებული სუბიექტები არიან. ფულსაც ხარჯავენ და ყველა განცხადება არის პოლიტიკური, რაზდაც ანტიკორუფციულს ქონდა საუბარი. ასე რომ ანტიკორუფციული არა ქართული ოცნების ინტერესს გამოხატავს ამ შემთხვევაში, არამედ საზოგადოების ინტერესს და ჩვეულებრივად იცავს იმ კანონს, რომელიც ყველასთვის მისაღები და ყველასთვის გასაგებია. საარჩევნოდ გააქტიურებული რაჟდენ კუპრაშვილი მედიასთან დღეს აღარ გამოჩენილა. უცნობია რა გზებს მიმართავს ტყუილში დადანაშაულებული ბიურო, რომელსაც თურმე ფინანსურ ანგარიშებზე წვდომა ჰქონია. მესამე სექტორი ფიქრობს, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად გაიზრდება წნეხი, ვინაიდან ხელისუფლება საარჩევნო უბნებზე ბევრი დამკვირვებლის ყოფნა არ აწყობს.